პირველ საკრებულოს თავმჯდომარის ხელფასი განთანადრო საგო განისაზღვროს 2650 ლარი. გამგებელი 2650 ლარი. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე 1700 ლარი. გამგებლის მოადგილე 1300 ლარი. შემდეგ სამსახურის უფროსი, საკრებულოს აპარატის უფროსი, გამგებლის ტერიტორიული ორგანოს ხელმძღვანელი, თვითმართველი ერთეულის ხელმძღვანელი 1000 ლარი. საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე, საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარე 1350 ლარი. შემდეგ გამგეობის სამსახურის განყოფილების გამგე 810 ლარი. გამგებლის თანაშემწე 790 ლარი. თავარი სპეციალისტის განისაზღვროს 560 ლარი, უფროსი სპეციალისტი 460 ლარი და სპეციალისტი 380 ლარი. აი ეს არის სულ რაც არის რასაც საკრებულოზე გამოიტანეთ დასამტკიცებლად. რამე შეკითხვა საკითხთან დაკავშირებით? გამომიჩნევთ ინიციატივა ჩვენმა საკრებულომ, რომ რიგით წევრებს გინ ხელფასი დავარქვა, გინ კომპენსაცია დავარქვა ადამიანმა, რომ ორგანიზმი ფული გაიდო ჯიბეში, რაღაცას თუ გავლენას მოახდეთ 0.1%-ით თუ 1%-ით მაინც ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ იმ რიგით წევრებს მიეცეს ხელფასი ან რაიმე სახით მატერიალური ანაზღაურება. მივიღეთ გადაწყვეტილება, მიიღო ხონის მუნიციპალიტეტის საკრებულომ გადაწყვეტილება, რომ შესაბამისად იზრდება ხონის მუნიციპალიტეტის ხელფასი. ეს ძალაში შევა 2012 წლის 1 დეკემბრიდან. სუნთლად შეადგენს 50000 ლარს. მეორე საკითხი ეს არის ელექტროენერგიის მოხარების ხარჯი იქნა შემცირებული და წყალმომარაგების ხარჯი იქნა შემცირებული. ამის საფუძველზე გადატანილი იქნა სახელფასო მუხლში. ადეკვატური რა იყოს მუშაობა ამ ხელფასთან დაკავშირებით? ხელფასი და გასამჯერო საჯარო მოხელის უნდა იყოს ადეკვატური იმ გაწეული შრომისა და იმ ღვაწლისა, ხო და არა იმისა, რომ ის რა ქვია, საჯარო მოხელე გადაქცეული უნდა იყოს საარჩევნო კოორდინატორად. ეს აღნიშნე მე და ეს უნდა იყოს მიმართული მათი შრომა ხონისთვის და ხონელებისთვის და ქვეყნისთვის აუცილებლად და აი ეს თქვი მე მეტი არაფერი, როგორც ასეთი, რომ ხელფასების ზდის წინააღმდეგი ვარ, არა ვარ ნამდვილად წინააღმდეგი, მე მონაწილეობა არ მიმიღია კენჭისყრის და არჩევი მეგობრის ფრაქციიდან, იმის გამო რომ ვითხოვთ სამუშაო პირობების დაკმაყოფილებას და თანაბარ პირობებში ჩაყენებას. დღეს ქონდა საკრებულოს რიგარეშე სტომა, სულ გამოტანილი დანიშნულებული იყო ორი საკითხი. პირველი საკითხი იყო, გაგაცნობთ, ხონის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის მოსამსახურებთა თანამდებობური სარგოს განაკვეთების დამტკიცების შესახებ. ხონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2011 წლის 28 ივლისის ნომერ 2 დადგენილებაში თვლებების შეტანის შესახებ და მეორე საკითხი ეხებოდა ხონის მუნიციპალიტეტის 2012 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ. ხონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2011 წლის 28 დეკემბრის ნომერ 54 დადგენილებაში თვლებების შეტანის შესახებ. სულ ეს ორი საკითხი იქნა შემოტანილი, გატანილი იქნა და დამტკიცებული იქნა. ხონის რაიონში გარკვეული თანამდებობის პირ კომიტეტის თავმჯდომარე, ფრაქციის თავმჯდომარეს და ასე შემდგომ გამგებლებს მოადგილებს ხელფასი აქვს და რიგით წევრებს არავითარი ხელფასი არ აქვს. ამიტომ მოვითხოვე ახლა, ნუ მოვითხოვე და რამდენად შეუძლებთ და რამდენად ჩაჯდება კანონში და თუ არა და კანონის შესურად შეიძლება ჩვენ თუ არა ზევით შეცვლიან, რომ საკრებულოს რიგით წევრებს კონდეს გარკვეული ანაზღაურება ხელფასზე. ხელფასის სახით, ვიცით ჩვენ ახლა დღევანდელი ჩვენი დუხჭირის ცხოვრების ამბავი და გარკვეული სტიმულია მათთვის, რომ საკრებულოს ნორმალური ფუნქციონირებისათვის კონდეს საშუალება, რომ ადამიანი ნორმალურად მივიდეს, მოვიდეს სოფლებიდან, ჩამოდიდნენ დაცილებული სოფლებიდან და ისეთ სოფლებიდან სადაც გზავრება გარკვეული თანხა ჯდება, გზავრობა და ადამიანს ერთჯერადი სადილი მაინც ჭირდება, ხო, დღეს რო ჩამოვა საღამოსავა. ამისათვის რაღაც კომპენსაცია ხელფასის სახით, კომპენსაციის სახით მესურვილი მაქვს და არც აგრებულოს სერვის გამო ვთქვიათ საწინააღმდეგო აზრი, რომ ამ ადამიანებს მისცეს გარკვეული ხელფასი. რესურსი არ არის ძნელი მოინახოს იმავე ბიუჯეტიდან, რაც რაიონს აქვს. თლიანად არავითარი ბიუჯეტის გაზრდაზე არ ელაპარაკი, რაღაც მუხლებში შეიძლება გავაკეთოთ ეკონომია და ამის ხარჯზე ამ ადამიანებს მისცეს ხელფასი.